გამარჯობა მეგობრებო, დალაიქეთ და გამოწერეთ ვიდეო. დღეს ჩვენთან რაც არის, აი იმზეა და 20,000 გამომწერზე თუ ავედით, დიდი მადლობა ყველას. ჯერ არ მინახია. და 2000 ლაიქზე თუ შეიძლება მეგობრებო, 2000 ლაიქზე და ახლა მინიკრაფტზე გადავალთ. კაი, ლუკა, დამელოდე ახლა, დამელოდე, მოვდივარ. მოვდივარ მინიკრაფტ. ვიდეო, მე ერთი ვიდეო გადავიღე და იმას შევიდეთ. გინდა ერთი ვიდეო მაგაზე გადავიღოთ და იგი იყო რა ჭირს. აბა ლუკა, ვისი ინტერნეტი მაქვს? ჟურა გუნია, ლუკა, ჩართე ჩემი ინტერნეტი. რა იზა? რა ვიცი. ჩემი ინტერნეტი ჩართე. არ ჩემი. რომ შემოვიდე შენთან ერთად. არ ჩემი უნდა ჩართო ბიჭო. აუ, ჩემი ჩართე რა იქნება? აი აქანე. ლუკა, ნახე ტაიპოში ვისი ინტერნეტი. აუ, არ გვინდა ახლა რა. კაი, მეგობრებო თუ გახსოვთ მე აქანე ადრე სახლი გავაკეთე და დიდი კაი სახლი, დიდი არა რა თქმა უნდა. დაახლოებით 3 4 5 6 7 მოვდივარ. აი, ჩემ სახლში. აი, შემოვდივარ. და ჩემ სახლს. ოთი, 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 ოპა. ე, რა საჭიროა? საგამოძიებო. კაი, მაი არა, მაი არა. მე შენი იგია. გამოვიდა დამელოდე. ე ე კაი დაგელოდე. შემოვდივარ ლუკა. მაგრამ აქეთ უფრო კარგი. შემოვდივარ ლუკიტო. არ შემო აგერ ხედავ. ჩემ სახელს ხედავ? კი, ხედავ. მეგობრებო, ხომ გითხრათ 20,000 გამომწერზე უნდა ავიდეთ. ხო, რა გიყვანიათ უნდა ავიდეთ. ლუკა, ეს რა არის? საიდუმლო პადვალი? ხო, საიდუმლო პადვალი. ჩვენ და ხო? სუნდუკში რა გაქვს? ხო. კაი. ჯერ არა. სკელეტონია ლუკა. აიმე. ზომბი! შეხედე კანებს იშობა და იქიდე ვერ მოიფიქრებს იმას. ხო. შენ არ იცი. აი აქან დავასრულე რაღაცები რომ გავაკეთე, ხვდი? მო საიდუმლო პადვალში. ერთი წუთი ლუკა. მოუკლე ეს სკელეტონი. ე კახაბერ! მოი რა მინიკრაფტი უფრო. კაი. რა მომკალი. ლუკა, კვლავ. აი მოკალი. რა ვიცი. სკელეტონი მოკალი. ტონი. ყველგანაა მისი ტყვიები. ზომბია! ბა! ბიჭო თენთება მე მგონია თენთება. ერთი წუთი ლუკა. კაი, მაგამდე მე ფსებს ვიზამალე. საიდუმლო პადვალში ნახო, რაფერ გააკეთე. ბაზა არ გამომითხრია და ჯერ არ ავშავ. დაგეხმარები მე. ჯერ არ გამითხარ ბიჭო. ოპსი. ჩემ პადვალი. ნახე რა, არა ვარ. ლუკა უნდა გააგრძელო შენი პადვალი. ხო ვიცი. ლუკა მე ხეებს მოვშლი. მოი მეც მოვშლი ეგ ხეებს. წუთი ლუკა. კერკა შეგიძლია გააკეთო? აა ორ წუთ ჯერ არა, ხუთი იგი მაქვს, კი შემიძლია და ესე დავქრავ ახლა ხეებს. კაი. 12 იგი გაქვს, კიბე კიდე. 12 კიბე კი. კაი ლუკა, შენ იცი რა? კი შენ იმას ხო ქედი, შენ სახლში დაგეხმარები ატკობას, რო ავატყოთ შენ სახლს, ჩემი სახლი ავატყოთ, მე ცოტაზე გაკეთებული მაქვს კედლები, ცოტა გაკეთებული მაქვს მე. მაგრამ კარები არა. კაი? კაი ლუკა? ჯერ ჩემში იყავი? ხო და მერე ჩემში. ხო, შესი ვიქნები და მერე ჩემში. კაი? კაი? კაი. რას და? ხირბილი. ჰა? გვარი დოლიძე. დოლიძე? ხო. რა? ფილიპ. რა? მე რომელი ვარ იცი? ჰა? რა? დარჩია. დარჩია? ოჰო. ამას ვიცი. ისონაი დარჩია. ის რა? ნინო. აა ნინო მაღაზიაში წევიდა. იგი პატასმან და მე. რკინის კარები ხო არ დაგეგმო? კაი. ლუკა, შენ დაგჭირდება ხმალი თუ მე ჩემ და იყოს? რა ჯერ აი ეხლა თუ არა, ორი ხმალი ვერ გავაკეთე, არ მეყოფა ხე. აა. აი ორი იგი მაქვს. ლუკა, ეგ იქიდე დაგიგდე რაც დაგიგდე. ხმალი არა. ორი პიკექსი მაქვს, ე რანაირი. ლუკა, იქიდან კიდე მოგჩერათ ხა? ხმალი. სტოპ. არ ვიცი, ეს დაგჭირდება ლუკა. ნახე. ნახე. კი, მაგი დავჭირდება რომ ფერმა გიქონოთ. ხო, კაი ლუკა, მე მანამდე წავალ ამოვთხრი. მეც. დაგეხმარებ. შენ ამოთხარ. მე კიდე ქვებს მოვტეხ რაღაც. მე ჩამოგროვება მაშინ ქვები. შენ წვა მე ისე ყველას მანქანა მანქანა გაშანა, კაი? კაი? კაი. ლოგინი ისე გავაკეთე. მთლები მოკვლა. ხო, მთხრობა უნდა მოკვლა. ლუკა, გვეყოფა რა? კაი? კაი. აი, ეგეთ რაღაცას გავაკეთე. აი, შენ მანქანა გააკეთე და მე ჩამოგროვებ რა. ამოვედი. კაი, ახლა მე ხეებს მოვშეხავ. მე ხმალს მოგჩემ შენ. შენ. კაი ლუკა, აგერ იმასა. შენ იცი. ამასა ეს. კიბეები გვაქვს 12 ბიჭო. ჰა? კიბეები გვაქვს 12. გავაგრძელებ იმას, მაგრამ ისე ქვებს გავშლი. აი. კაი. რკინიგზა რკინიგზას ვნახავ რო დაშავ. კაი, მე ქვებს დავშლი. კაი? კაი. კაი, ლუკა, ლუკა, მე ჩვენ პეშერას გავაკეთებ. რა ბიჭო, თუ ხეები არ გვეყოფა, სხვანაირი ფერი ხეები გავაკეთებ. იმიტომ რომ მე ხო ეს დროა. ხმალი. რაღაც ხმალია ალბათ. მეც მე და მე ჩემი გავაგდე ქვის, მე ესეც გაგიკეთებ. აი, კაი. მე რამდენი ქორი მყავს რა? ძალიან ბევრი ძმა. რა, შუქების დავამზადოთ ზურა. ლუკა, მე ჩვენ პესერას ვაკეთებ. პესერას? ხო. ტიბერს ვაკეთებ ჯერ და მერე ამოვაკეთებ. კაი, მალე ქვის კირკა დამჭირდება. ლუკა, ხვალე გვჭირდება რომ შუქები გავაკეთო. ხო. იმიტომ აქანდა ცოტა სურნელე გახდა უკვე. უკვე ნელად იმას. ო, ქვა ნახე, კარგა. არ ეს გავაფუჭებ. კაი? კიბეს? ხო, გავაფუჭებთ მერე კიბეს. ლუკა, რა შოვი? გავაშენებ მე რა. ცოტა ვიღალდე. ხო გავაგზავნებ რა. აი ხა მიწებით გავაგრძელებ. მე მანამდე მეზაბა. ოპა, ლუკა. იცი რა, ამას გავაკეთებთ რომ ხე გავზარდოთ. ხო. სამ ცალს, სამი მაქვს რა. რომ დაგვეცლება რა. ლუკა, მე ახლა გავაკეთებ ერთი ხმალი, ორი ხმალი. ან ისე რაც მინდა კაი იყოს. ახლა ეს ერთი და ორი და კერკა ერთი. კაი, ბოდიში არ მეყოფე ლუკა, კაი? კაი. ბიჭო, რა უკვე ჩვენ ახლა. პატარა მიწით უნდა გავაკეთოთ, იმიტომ არაფერს ვერ ვიღებთ. ეს რაკენი? მიწით უნდა გავაკეთოთ. არ მოხარ რომ მიწები. ჭირდება. მეტი მიწებიც არ აქვს. მიწა. აგიგდე. არ მინდა, არ მინდა, კაი დამინდა. 33 მაქვს. დამიგდე. ბიჭო, ეგენი არ რკინები მაქვს ბევრი და არა, სამცალი რკინა არ მაქვს. აი ეს ვაკეთებ? რა შემოტეხე? მე ხეს მოტეხავ. რკინა. ქვა? რკინა რა? აუ რკინა, ვერ ვნახე, ხედავ. არა, ქვა გეგმა. კაი, ჯობ, ხო, ქვაც კაია. მოდი, მოდი ასე. თუმცა მოდიხარ? ერთი წუთი. ვაკეთებ. ეს ჩავდო, ეს ჩავდო, ეს ჩავდო. ეს ჩავდო, ეს ჩავდო, ეს ჩავდო. ლუკა, თუ ჯოხები დაგჭირდება, სუნდუკშია. კაი. ესაც. ლუკა, თუ ხმალი დაგჭირდება, სუნდუკშია. მიწები, ეხლა მიწები მოთხარ, კაი? ლუკა, ქვები რო შენ გავაკეთო მეორე კერკა. კი. კაი, კიდო მიწებიც მოთხარ. ხესაც ბიჭო, მიწები მოთხარ თოვლზე მჭირდება. აი მაშინ ლოპატკას იღებ. ლოპატკა სადა? დავალევი. არა დამ. ლუკა ჩანთებზე მივიდები გაგიკითხე. წიგნები ხო არ შენ? არა. აბა ლოპატკა ხო არ აქვს. არ აქვს. მაშინ ამას ევიღებ. ნახე, მზე მევიდა. კაი ეხლა. შეიძლება ეხლა დაადნე. კაი არ გვინდა დაადნე. მიწები დროზე მოთხარი. სჭირდება ბიჭო. კაი, მოდივარ, რა ფატკა მაქვს ხელში, ყველგან მაქვს. ლუკა, მე რო გვექნება ბევრი რკები, გადავაკეთებთ, ხო? კაი. არა დებილობაა მიწით ასვენია, მაშინ ნუბიკები შობიან. რივი ღამე ჩემი კაცი. მეც ვარ, სადაც ვმუშაობ. არისტოკრატების ინტელექტს გამოიყენებს და შემდეგ თავს სუფლება მათ. როგორც საფრანგეთის რევოლუცია გაუსწორდა მიშელ დე ლაპელეტიეს და სხვას. ეს და მე ეს რევოლუციის კანონზომიერებად მიმაჩნია და მაინც მის მხარეზე ვარ. მენი იგი აქანია, გამოიხედე. აქ ვდგამ სხვაგვარად არ ძალა. ო! არა სკელეტონი მომკლა ჩემი. მარტინ ლუთერს. ლუკა მოდივარ. აა ჩემი მეგობრებო, თქვენ დამავიწყდით მოკლედ. და რაღაცებს. აქ ბრტყელია ჩემი რა და ვახ, ჩემი შენ ხო არ აბერა. აუ აგერჩა კიდევ ერთი. შო მოვკალი ჯილი. ჯილი. ლუკა გამოვიქცევი აქ სახლში. არა ბევრი იგონია. განჯალები ვაიმე. არსებობს ორი შესაძლებლობა. ნახე, გამოტყუებელზე ფანჯარა შეხედე, ფანჯარმა უფროსობა. ხო. ანიმაცია, ბრატ. ასე შობა. ანიმაცია გეგონება. კაი ლუკა გავაქცევ ახლა. მეგობრებო, მე არ ვიცი რას გულისხმობ ჩემთან. თუ ამიყვანთ უკვე 20,000-ზე, მაშინ თუ სიმართლე გეტყობ, ჩემთვის სულ ერთი. აი თუ 20,000-ზე ამიყვანთ, 31,000-ზე გადავიდეთ ჯობია. დავამთავრო საკმაოდ წელი და შემეძო ქართულ ფილოსოფიურ მიმდინარეობაზე. ლუკა ჩემი რაში ბნელია. და აქტიური მუშაობა გავაჩამო ხალხის პოლიტიკური გადმენცნობიერებისა და განათლების დარგში. საველოდო ამ ორივის ცდილებს. შესრულებას, რომლებსაც გასაშიას შემცვენს და გადასახლებაშიც. თქვენთვის ალბათ უოლოდნელია, მაგრამ პოლიტიკურ მოღვაწეობას უკვე აღარ შესძლებთ. რატომ ბატონო ოფიცერო, ეს ხო მხოლოდ ჩემი საქმეა. არა მგონია. არა ეს რიმოლტ. რიგით გამომწვეთი გასამართლებლად შევწერ. ახალ რაზე განზრახული. ფაქტით, როგორ განზრახული ვიცმია? გეგმით განზრახული. ბერკო გამოვიდა გონი. ხო, სერგო ბერგოს პედროს ხმა. თქვენ ერთ კლასში ხართ? არა. მე მეორეზე ვარ და ლუკა მეორეზე ესე კაი კლასელები ყავს. შენ რომელ კლასში ხარ? ერთში. შენ? მე პირველ კლასში. რა ვიცი, მე აფეჩათა არ მაქვს ნახატები. ოღონდ მეოთხე სართულში. ლუკა, ლუკა. იმენა გიჟი კლასელები მყავს და ზოგი ჩემი ცოტა უბერავენ, ცოტა უბერავენ. ჩმები იცი რა ჭკვიანებია? იმენა ჭკვიანებია. ხო, ჩემი გეგა ჩემი მაგარი ჭკვიანი ძმაკაცია. ხო და შეხედე ჩემს უკან ლუკა ცოტა არ იცის მაგალითები და ვეხმარები. იცი შენ იცი? კი, ყველა ვიცი, ასის ფარგლები ვიცი, მაგრამ ჯერ 15-იანზე გვასწავლიან. მე ასის ფარგლები ვიცი. ლუკა ჯერ ათიანებზე, 15-იანებზე. რა ათიანებზე რა ის ათიანების ფარგლები? აბა შენ რამდენი იცი? რა სხვა ვიცი? ძალიან ბევრი აი რაღაც მოუცამდე და ეგეთ არ აი შემიძლია რაღაც მახსოვს რა სამდე შემიძლია დათვლა. ეუ რა რეკლამა ტვინი. ხო ლუკა და ეს გეველოდეთ გონი ძალიან ხო. გამომცდელების. რა შოვი ხანდარ? ოპა ლუკა ახლა ხეს გავზარდავთ, რომ უფრო ბევრი ხე გვექნება და ავადგოთ სახლი, ხო? იმპერიის რომელიღაც ხო? ევროპულ ადგილას გამოყენება. არსებული პოლიტიკური სისტემის გონები რუსულობის კიდევ ერთ მტაფი გამობრიყვატულებას იწვევს. სადაა აქ აქამე? არა, აქამე აღარ. ოპა! და აქამეც. ბიჭო. და ამით. ასე ერთი. აი აქ დაგეცვლება. გაიხსენოთ თავად მიქელაძე, რომ დაგეცვა. პოლიტიკის ურთიერთობის მანძილზე არასოდეს მიუმართავს თავხედობისა და შეურაცხყოფისათვის. მე თენდება. რა ჯვალით იკეთებოდა ჯვალი სკელეტონსა. ყურებული ბალახი იყო. მაშინ, როდესაც მე ბალახი ვარ და არ მინდა ხედ მიქცეთ. მეგობრებო. მოგწონთ თუ ეს ეზები? უნდა დალაიქოთ და 2000 ლაიქზე ხო ნაირადაც ავიდეთ. თხოვთ რა. და კომენტარები თუ დამიწერეთ რომ ამ ტელესკოპზე გადავიღო, იმიტომ რომ ტელესკოპიც მაქვს მეგობრებო. და ყველაფერი მაქვს მოკლედ და ტელესკოპის გაკეთებასა გასწავლით. ნუ ხალ მე გავაკეთე. თუ რას მინდა გუუკეთოთ ჩემ მეგობარს? აი ამ აქაუნტზე არის დინოზავრა, ამ აქაუნტზეც გაცნობთ. მე უპირველეს ყოვლისა. ტენია. დედიკო წასულია მაღაზიაში. რა უნდა მაღაზიაში? მე რა ვიცი. რა იცი მაღაზიაში არის მაღაზიაში და მითხრა. ა? მე უთხარი. ვინა? არა. ლუკა გამომიქცევი სახლში სასწრაფოდ. თუ გინდა ლაურასთან ნახე. ჯენი მაქვს. თუ გინდა ლაურასთან ნახე მამა. გაკეთებ კარგი, всё, აღარ შემოვა. ორი გული მაქვს, ჩემი ლუკა. ჩემი ლუკა რა ძმა. What if Minecraft had რა realistic ჭირს ამ რეკლამებს? ლაურა. ეს რა. თუ მინდა ლაურასთან ნახე მიდი. ლაურასთან. მინდა შენ ჯოხები? უკვე მაქვს. ეხლა დამჭირდება ჯერ. მისმინეთ, ბატონო დოცენტო. მე ხელს ვაძერ. თხოვთ მეგობრებო, 2000 გამიწერე რაღაცნაირად გამიყვანეთ რა. ვიცი სიმართლე ჩვენთან მოსულია ბოლოს. მაგრამ ეხლა არა. ლუკა გინდა ეს? არა, რა გინდა? განცემის რეპუტაცია გარანტირებული გაქვთ. ახ, მეგობრებო, მეგობრებო. ლუკა. ო, საღამო ხდება. საღამო ხდება ცოტა. დავწოდოთ. ლუკა აგერა მოდექი ჩემთან და ვყურებთ დაპერა მოდის. ზე. ლამაზი. მოდი აგამე. ვყურებთ რა ფერა მოდის მზე ლამაზად. სადაა კარები? ლუკა. კარები სად წევიდა, ე? კარები? აგერა კარები. ლუკა გამ ეგ მაიქი თუ არა ორი გული მაქვს ისე და და არა იყო მიგენი, კაი? დავადგამ ერთი წუთი. აუ რას გიჭირავს? არა იყო ვირაცხები იცოდე, კაი? ერთი ესენი. კაი ლუკა, რაც კაც მაქვს მე იგი არა იყო, კაი? არ ჭირდება ნახა. აი, აი.. ბიჭო, ჩემთან ხომ არა დედა რა ვიცი არა, ამან კიდე დავიხარ. მაგარ გონდა. აი ნახე, მე აქამდე ერთი რაცხა გამოვჩანე ისევ შემოვიგე. რა ხდება? აგვიღიარეთ. ეს რა ზომბი ჩემი! არ ავიღებ შენ რაც ხარ. მალით მოვკლა. ოპა, ერთი უდარი. აი, მოდი ტან, მე აქ ეს არ ავიღებ. მე მიხედავ. მე საფენით. ლუკას ეს აი რომ ფრინავს იგი ვარ მე. არ ფრინავ არ ხარ აქ. ე მაგ მაგასთან. ლუკა გაცთი მიდი მალე. მუშტება. ჰა. ბაი ბაი. ბაი ბაი. ბაი ბაი ბაი. ე. კაი მოი. ჩემზე ლუკა მოი ახლა ჩემზე შემო. აჰა მე. ჰა? მეგობრებო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ, გამომწერეთ და 20,000 გამომწერზე ავიდეთ და 2000 ლაიქზე გთხოვთ ამიყვანეთ რაღაც.